ეს ფოტოები ფოტოგრაფ გელა ღაჭავას ეკუთვნის. ისინი სხვადასხვა პერიოდშია შექმნილი. გელა ღაჭავა ფოტოგრაფიით 12 წლის ასაკიდან დაინტერესდა, თუმცა ბავშვური გატაცება მალე პროფესიონალურმა მიდგომებმა შეცვალეს. ამ ხნის განმავლობაში ფოტოტექნიკამაც დიდი ცვლილებები განიცადა, თუმცა ტექნიკურმა სიახლეებმა გელასთვის ვერ შეცვალა მთავარი. თუ ფოტოგრაფი ხარ სული და გულით, ასანთის კოლოფში ჩადებ ფირს და იმით გადაიღებ. ასეთი ბევრი ფოტოგრაფი არის, რომელსაც ასე გაუკეთებია და ასეთი ფოტოებით არის ცნობილი. ის კი არა, რამოდენიმე ადამიანი, მინიმუმ 3 მაინც არის მსოფლიოში დღეს ცოცხალი, რომელიც საერთოდ ბრმა არის და ფოტოებს იღებს. ბრმა. თავარი არის კონდეს სათქმელი. ეს ხედვის სურვილი კონდეს რა, დანახვის სიზარმაცე არ დაგემართოს. ხედვის სიზარმაცეს არ ავსებს კარგი აპარატი. გელასთვის მნიშვნელოვანია ფოტოგრაფის კონცეპტუალურობა, მისი დამოკიდებულება ფოტოგრაფიასთან, სამყაროს ხედვა, ასევე ტექნიკის ცოდნა და ფლობა. თუმცა ამანაც შესაძლებელია ვერ იხსნას ფოტოგრაფი ბევრი ძიებიდან და ათასობით უსარგებლო კადრიდან. შეიძლება 1000-2000 სურათი გადაიღო და ერთი ძლივს მოგეწონოს. როგორც წესი, დაახლოებით მასეა 1000-დან 1 კადრი შეიძლება მოგეწონოს, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ეს კადრი მაგარია. ის კადრი იმ 1000-ში არის საუკეთესო. გელა ფოტოშეფასებისას ახსენებს სიტყვას ხატი, ფოტოხატი, რომელსაც კონკრეტული სიტუაციიდან მაქსიმალური ინფორმაციის მოცემა უნდა შეეძლოს მნახველისთვის. მისი აზრით, ვინც ამას შეძლებს, ის ჩაითვლება მაღალი დონის ფოტოგრაფად. არის ფოტოები, რომელიც შეიძლება რამოდენიმე წამით დაინახო და მთელი ცხოვრება გახსოვდეს. არის ფოტო, რომელიც ისტორიულ მოვლენას ასახავს, თუმცა არის ფოტო, რომელიც თავად ქმნის ისტორიას. გელა ღაჭავა მისი ფოტოხატებით შესაძლებელია სწორედ ისტორიას ქმნის.